Kutaisis ახალგაზრდული ცენტრის სამხატვრო სკოლას ხელოვნებად მცოდნე ლალი პერტენავა და ხელოვანი ნატო კავაძაძე სტუმრობდნენ. მათ ხელოვნების სფეროში მიმდინარე პროცესები შეაფასეს და იმ სჯელეს თუ რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ხელოვანი საქართველოში. Მე ჩამოვედი იმიტომ, რადგანაც ვარ ისეთი ჯგუფის წევრი, რომელიც ძირითადად პერფორმანსის მიმართულებით მუშაობს და გვინდოდა ბავშვებისთვის რაღაცნაირად გაგვეცნო თანამედროვე ხელოვნების ეს მიმართულება, რომელიც ალბათ მოკეთ მიმართულება, რომელიც ალბათ მათთვის საკმაოდ უცნობი სფერო არის. მე ძირითადად ვისაუბრე ჩემი ჯგუფის შესახებ, ალბათ ვისაუბრებ კიდეც ჩემი ჯგუფის შესახებ, ჩვენ იმ ნამუშევრების შესახებ, რასაც ჩვენ ვაკეთებ და რაღაცნაირად შევეცდები, რომ ეს გავაკეთო ისეთი ბავშვური, ცოტა გასაგებიანით, იმიტომ რომ სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფი ყავს 5 წლიდან დაწყებული 12 წლამდე და საკმაოდ რთული არის, რომ მათთვის ეს ყველაფერი რაღაცა ცოტა გაამარტიო და მარტივი ენით თქვა გასაგები გახადო, არ ვიცი. აი მე ცოტა ვიბენი გონი. აი სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა საჯარო ლექციის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ მსგავსი ტიპის ლექციები მათთან ხშირად იმართება. დღევანდელი დღე იყო საკმაოდ საინტერესო, ვილაპარაკეთ ბევრ ამაზე, ვილაპარაკეთ ბულინგზე, ხელოვნებაზე, იყო ხატვაზეც ლაპარაკი. ძალიან აინტერესებდათ ბავშვებს და არ ვაპირებდი ჯერ მოსვლას, მაგრამ რო გავიგე, რომ ასეთი რაღაც კარგი ლაპარაკი იქნებოდა და მიმოხილა, აი ძალიან მომეწონა და მოედი. ჩაგვეტარდა ლექცია, რომელიც იყო ძალიან საინტერესო. ვისაუბრეთ პერფორმანსებზე, ბულინგსაც შევეხე და უამრავ ცხოვრებისეულ თემას შევეხე, რომელზეც ვფიქრობ, რომ ცხოვრებაში აუცილებლად გამოგვადგება დღევანდელი ნასაუბრები. და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ, ვინც ლექცია ჩაგვეტარა, იმიტომ რომ სრულიად გასაგებენაზე აგვიხსნეს ყველაფერი, ნებისმიერი ასაკი ზბავს და თავიდანვე ვიცოდი, რომ ეს ლექცია ასეთი საინტერესო იქნებოდა. შეხვედრა ახალგაზრდულ ცენტრში გაიმართა, მასზე დასწრება თავისუფალი იყო. მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.